რა კი ასეა? ქალებს შეუძლიათ სამზადისს შეუდგნენ. ჩვენ კი რაც საჭიროა ყველაფერს გავაკეთებთ. ხომ არ აჯობებს, რომ ქორწილი ჩვენს ეზოში გადავიხადოთ? სუფთა ჰაერზე ქეიფს რა ჯობია? არ მიყვარს საქორწილო დარბაზები. სული მეხუთება ხოლმე. ამდენი ხალხი ერთ ეზოში როგორ დაედევა? თუმცა დიდი ეზო გვაქვს. რა თქმა უნდა, დაედევა. კარგი ჯგუფი მეგულება. არაჩვეულებრივი მუსიკოსები არიან. როგორც გაგიხარდეთ, ისე მოიქეცით შვილო. თქვენი ქორწილია. ილიას, რა ჯგუფია? როკ ჯგუფია, მოგეწონება. დეტალები ქალებმა გადაწყვიტან. ჩვენ ნუ ჩავერევით. ადექი ილიას, ჩვენი წასვლის დროა. უბრალოდ ვსაუბრობთ, მამა. აჯობებს ილიასმა სახლი მოძებნოს. ეს დიდ დროს წაიღებს. რას ბრძანებთ, ქალბატონო სეჰერ? საკმაოდ დიდი სახლი გვაქვს. ჯერჯერობით ჩვენთან იცხოვრონ. ბავშვი რომ გაჩნდება, ასიეს შევეხიდებით. სახლში ბევრი ქალი ვართ. ის ჯერ ახალგაზრდაა, გამოუცდელია. ერთდროულად ბავშვის გაზრდა და სახლის დალაგება გაუჭირდება. ვიდრე მოძლიერდებიან, აჯობებს ჩვენთან იცხოვრონ. მერე კი იქაურობა შვილიშვილებით რომ აივსება, ახალ სახლს უყიდით. რა იტყვით ქორწილი მომდევნო კვირას რომ დავნიშნოთ? წამოდი შვილო, წავიდეთ. ნახვამდის. ხვალ მოგეკითხავ, ბეჭდები ვიყიდოთ. ჯემშიდ, ვახშმად რა მოგიმზადო? ომლეტს შეჭამ? დედა არ მესმის, ბეჭდების საყილად ამდენი ხალხი რატომ მივდივართ? ფული მოგვეცი და ჩვენით ვიყიდით. შენ ვერ ერკვევი. ბეჭედი ცხოვრებაში არ გიყიდია. ეს ერთგვარი გართობაა. ასეთი რაღაცები ჯგუფურად კეთდება. გეგონა გოგონას ცოლად შეირთავდი და ყველაფერი ამით დამთავრდებოდა? ცდები, მთელ მის ოჯახზე ქორწინდები. დროა ამას შეეგუო. Alıştır kendini bu işlere. არა მამა, ამას ვერ ავიტან. თურმე ვერ აიტანს. ამაზე ადრე უნდა გეფიქრა, ვაჟბატონო. არავისთვის არაფერი უკითხავთ და ახლა პრეტენზიები აქვთ. სალია, ნახე, როგორ არ ესიამოვნათ ქორწილს ჩვენ ეზოში რომ ვიხდით. მაგაზე კარგი რა არის? ტყუილად რატომ უნდა დავიხარჯოთ? ფული ოჯახში დარჩეს. ამას რა ჯობია? შენ მთავარი არ იცი. რძალი ჩვენ სახლში იცხოვრებს. რატომ? ჩვენც ეგ ვიკითხეთ. ცალკე გადასვლა შევთავაზეთ, მაგრამ მათ აქ ცხოვრება ამჯობინეს. ვერ ჩვენ გავიგეთ. ნუ თუ ფული არა აქვთ. სალია. შვილო ადექი გვაგვიანდება. სალია, მანქანის გასაღები მოგვეცი. საკიდზე კიდია. ბავშვებო. არა, ჩემი სიძის მეგობარიც იუველირია. მასთან წავიდეთ. ქალბატონო სეჰერ, რა მნიშვნელობა აქვს? ოქრო ყველგან ოქროა. ოსმანიც გავიყოლოთ. გველოდება. დილა მშვიდობის. გთხოვთ. ამას ვის ვხედავ, მოვბრძანდით. ჯერ ყავა დავლიოთ და მერე საქმეს მივხედოთ. სხვა დროს იყოს ოსმან. ჯერ ის მოვაგვაროთ, რისთვისაც მოვედით. პრობლემა არ არის, რასაც მოისურვებთ, ყველაფერს ადგილზე მოგართმევთ. სიარულით თავს ნუ შეიწუხებთ, შემოვბრძანდით, შემოვბრძანდით, შიგნით შევიდეთ. შებრძანდით. გთხოვთ, გთხოვთ. ნუ დგახართ, შემოვბრძანდით. Ta Bursalardan bile alışverişe geliyor. მყიდველები ბურსადანაც კი ჩამოდიან. ძალიან პოპულარული მაღაზიაა. საქმე საათივით აქვს საწყობილი. კარგია, გილოცავთ. რა იყო სიძევ? მოწყენილი ჩანხარ. რა იყო, ქალებმა უკვე გაგაწამეს? რა თქმა უნდა, არა. მშვიდად, მშვიდად. წამოდი. ჩემი იმედი გქონდეს. ილიას, მაღაზია თქვენს განკარგულებაშია. თქვით რა მოგწონთ და ერთ საათში სახლში მოგართმევენ. არაფერზე იდარდოთ. არანაირი სახლი არა აქვთ ოსმან. მშობლებთან იცხოვრებენ. არა უშავს, ასე ჯობია. ბავშვები უკეთესად იქნებიან. ასიას უთოდათ მის საშრობი დაჭირდება. ამის ყიდვა ისედაც მოგიწევთ. აირჩიეთ რაც გინდათ. ყავას როგორც მიირთმევთ? არც ისე ტკბილი. თქვენ? მე ტკბილი მინდა. მოდი გავიქცეთ. ამ საგიჟეთს ვეღარ გაუძლებ. კარგი, გავიქცეთ. და მერე ერთმანეთს დაჭამენ. შეხედე რა დღეში არიან. დედაშენს თავის შეკავება გაუჭირდება. მალე ღრიალს დაიწყებს. დედაშენი კი სადაცაა დედაჩემს გაგუდავს. წუთი წუთზე აფეთქდებიან. ცოტა უკლიათ. და ძალიან კარგი, ორივეს თავიდან მოვიშორებთ. დავტოვოთ და დაუხოციათ ერთმანეთი. ნუ სულ ლელობ. რა იყო? Şunların hallerine bak. ერთი იმათ შეხედეთ. არაფერი აღელვებთ. Sanki evlenecek olan თითქოს ჩვენ ვქორწინდებოდეთ. ამ დღეებს ვინ დაუბრუნებს და ააცადე ისიამოვნონ. აი ეს მესმის. მგონი ვიღაცას გაახსენდა პატარძალი რომ იყო. რა ხდება, ისე ლაპარაკობ თითქოს 60 წლის მყავდე. ჯერ ჩვენც ახალგაზრდები ვართ, ხომ ასეა? აი ესეთი კაბა მინდა. მაჩვენე? არა. ქვედა ბოლო მიწას უნდა წვდებოდეს. დედა. ყველაზე მეტად გრძელ კაბებს ვერ ვიდან. დაო, ყველაფერი წესისამებრ უნდა იყოს. ასე არ გამოვა. რატომაც არა, მე ეს კაბა მომწონს. ნახოთ რა იქნება. თქვენ შეარჩიეთ და სიგრძის დარეგულირება პრობლემა არ არის. მართლა? მაშინ რაც შეიძლება გრძელი იყოს. დაუჯერებელია. ქალბატონო სეჰერ. ასე ეს როგორიც უნდა, ისეთი უნდა იყოს. აბა, როგორ მიდის საქმე? შეიძლება ჭკუიდან გადავდგე. ახლა კაბას არჩევენ. მე გამომაგდეს, არ უნდა დაინახაო. თუ ასეა, სადმე წავიდეთ. ნებისმიერ წამს შეიძლება ჩხუბი ატყდეს, ვერსად წამოვალ. მაგალითად, გუშინ იჩხუბეს და ყველა თავის გზაზე წავიდა. სინანის როკ ჯგუფი მოძებნე? მინდა რომ ჩემ ქორწილში დაუკრან. რად გინდა? სტუმრებს არ მოეწონებათ. ეს ჩემი ქორწილია, მეგობარო. მე ვინც მინდა იმათმა უნდა დაუკრან. კარგი, ასე იყოს. ოღონდ მე.